თავისუფალმა საქართველომ კი დღეს ტრადიციონალისტთა კავშირთან და თეთრებთან ერთად იმერეთში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. უკვე ცნობილი არის, რომ ქუთაისში ქართული ოცნებიდან გუბაზ, სანიკიძესა და ნაციონალური მოძრაობიდან თევდორაძეს, თემურ შაშიაშვილი დაუპირისპირდება. ხარაგაულში პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ყრუაშვილი იბრძოლებს. ჭიათურაში კი პარლამენტის ყოფილი წევრი და ჭიათურის ყოფილი მაჟორიტარი თემურ ჯაფარიძე იქნება. მაჟორიტაობისთვის ბრძოლაში ბაღდადში ადვოკატი იაგო გულებაძე, თერჯოლაში კი იაზონ აბულაძე ჩაერთვებიან. იმერეთის დაანარჩენ ხუთ საარჩევნო ოლქში კახაკუკავა მაჟორიტარებს უახლოეს დღეებში წარადგენს. დიდი მადლობა ყველას, ვინც ძალიან ბევრ ამას შევთავაზებს საზოგადოებას და მინდა გითხრათ, რომ დღეს როგორც ვითარდება საქართველო, ეს არის ანტიქართული და ჩვენ უნდა დავაბრუნდოთ ის, რომ საქართველო იმართებოდეს ეროვნული განწყობიდან გამომდინარე და ხალხის ეროვნული მომავლიდან გამომდინარე. თაიცნობთ ამ ადამიანებს ყოველ შემთხვევაში ნაწილს მაინც და ეს არ არის არცერთი შემთხვევითი ადამიანი, რომელიც გამარჯვებისთვის არ იბრძოლებს. ჩვენ შევისწავლეთ თითოეული მათგანის როგორც ბიოგრაფია, ისე წინა არჩევნებში ნაჩვენები შედეგები და თითოეული მათგანი იბრძოლებს გამარჯვებისათვის.